გურიის სოფლებში თვეებია საფლავები იძარცვება. იპარავენ საფლავის რკინის ღობეს, ალუმინს, ლატუნს, სხვადასხვა დეტალს. გასულ კვირას პოლიციამ ქურდობაში ბრალდებული ქალი დააკავა. ის გამოკითხეს, დაინიშნა ექსპერტიზა და გაათავისუფლეს. ახლა გამოძიების გადაწყვეტილებას ელოდება. ირკვევა, რომ 31 წლის ქალი სამ მცირეწლოვან შვილთან ერთად იყო, როდესაც ძარცვავდა საფლავებს. მოპარულ მეტალს ქალი ჯართის მიმღებ სხვადასხვა პუნქტში აბარებდა. ჟურნალისტებმა მცირეწლოვანი შვილების დედა ჩაწერეს. ქალი ამბობს, რომ მძიმე გადაწყვეტილება საფლავების ძარცვა მძიმე სოციალური პრობლემებისა და პირობების გამო და უკიდურესი გაჭირვების გამო მიიღო. არა, ხომ მანქანაში იყავნ, იქა ვიდეოში თამაშობდნენ. ახალგაზრდა ქალი, რომელიც გურიის სოფელ ჯურუყვეთში საფლავების ძარცვაში აბრალდებული ყובה, რომ მეტალ სასაფლაოდან გაჭირვების გამო იპარავდა. ის ამბობს, რომ ვალის გამო 3-5 და 11 წლის ბავშვებთან ერთად ქურდობდა. თანაშრომლობთ ჩვენთან, ყველანაირად ფაში და გიგივით. და ანუ პირობით საშელს. ხო, პირობით საშელს. პირობით საშელი შემოიფარგლებდა. ხო, როგორც ესე მითხეს. გურიის სოფელ ჯურუყვეთში გაძარცვული სასაფლაოები ადგილობრივებს რამდენიმე თვის განმავლობაში ხვდებოდათ. ადგილობრივების პროტესტის შემდეგ პოლიციამ ახალგაზრდა ქალი დააკავა, რომელიც მცირეწლოვნებთან ერთად ქურდობდა. თუმცა სოფლელები ახლა ბრალდებულს თანაუგრძნობენ და უკიდურეს გაჭირვებაზე საუბრობენ. ნორმალური, კარგი, ჯანმრთელი ბავშვია და პირველად მესმის დაჟი გაუგნებული არის ძარცვა, რა ძარცვა, მაგის პრობლემა მაგას არ ხონი არის. გაჭირვებული ოჯახი არის. მე უღრის ნათესავს და უდექი თავდებს ამ პროცენტი ამ ფულზე და მერე უკვე ვისაც ავაღები და იმ ვერ გადავალა ჩემი გადასახდელი გამომიდიოდა ამ ისიც იმუქრებოდა რა ეს მოვალ შეთან ოჯახში ამ სიტუაციას ვიტყვი რომ ესეთი რაღაცა გააკეთე და სოციალური პრობლემი თავისთავად ამარა უფრო იმის დარდი მქონდა რომ ის გამესწრებინა ანუ სოციალურად დაუცველი ვართ. დაზარალებულის განცხადებით მოროდიორობაზე დიდი პრობლემა ბავშვების ჩართულობა ამ სკავსი ტიპის დანაშაულში. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ეგეთ ამას არანაირი გამართლება არ აქვს, მithumetes, როცა ამაში ბავშვებს ჩართულობ. ძალიან სამწუხაროა, როცა 20 წლის წინანდელი რაღაცები მეორდება, ამას ორი მიზეზი აქვს, ერთი გაჭირვება ადამიანის და მეორე ის, რომ ნული რწმენა გააჩნია ადამიანს, რომელიც ამას აკეთებს. მოხდა სამწუხაროდ ჩემს სოფელში შემშობლების საფლავებზე და ასე სხვა საფლავებზე. ეს უფრო ლაჭმობა და ხურდობა გაშირებული პრობლემა არის ამ ბოლო წლებში სოციალურ გაჭირვებასთან ერთად. აი ამ პრობლემამაც იჩინა თავი, მაგრამ ეს კონკრეტული პრობლემა, რომელზეც ესე ვთქვათ, მე ძალიან ბევრს წერდი, ფინალმა გამოვლოცა. როცა ამ ფაქტის შესახებ შევიტყვე, აი რაღაცნაირად მორალურად შემძრა და გარკვეული ესე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, დანაშაული და ესეთი კატეგორიის დანაშაული, რომელიც ამაზე დანაშაულად შეიძლება ჩაითვალოს, რა თქმა უნდა, მას არანაირი გამართლება არ აქვს, მაგრამ მაინც გავაურე გარკვეული მორალური ზღვარი საკუთარ თავში და ის სწორად მითხრა მაყურებელმა რომ გამიგოს, მე კიდე ერთხელ ვიზახი რა თქმა უნდა დანაშაულს არ ვამართებ და შეიძლება მithumete სასაფლაოს ქურდობა გამართეს, მაგრამ სახელმწიფო დიდი ხანია უნდა დაფიქრებულიყო, ხვალდაზე უკვე გვიანი არის. რამიიყვანა სამი შვილის მცირეწლოვანის დედა აი ამ კატეგორი აი ამ ზღვრამდე. შაბათის ფორმულამ გაარკვია, რომ ქალი ნაკურდალ ძვირფას მეტალს ფოთში აბარებდა. სადმიდის ტონობით ძვირფასი მეტალი ფოთიდან, სადაც ამტკიცებენ, რომ მოპარულ საფლავის ღობეებს არიბარებენ. როგორც მეტყრეს აკაბარებდა. აჰა, არა, ფულია. არ მაგას. ამ ბოლო პერიოდში პოლიცია ყوار ყოფილა მოსული. ჩვენთან? დიახ. მო, დადის. ოხო. არა, ჩვენთან არიბარებდა. ჩვენთან არ ჩაუბარებიათ, არავის? პარ პოლიციამ დაკითხათ? ფოთიდან გაედინება, ესე ვთქვათ, ეს ფერადი ლითონები საზღვრებს გადით და კიდე ერთხელ ვიძახი, ეს ფერადი ლითონებით ვაჭრობა, ეს ქემები, ეს წვრილმანი ქურდობა, ეს ყველაფერი არ არის გამორიცხული, რომ ერთი დიდი შავბნელი საქმის სქემა იყოს. ამას თავისთავად შინაგასახდელ სამინისტრო უნდა ეძიებდეს. ადგილობრივი ოპოზიცია, რომელიც გურიაში გახშირებულ კრიმინალს აპროტესტებდა, სახელმწიფოს არასწორი ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკის შედეგებზე საუბრობს. ამბობენ, რომ გურიაში 90-იანი წლები დაბრუნდა და მეტალების ქურდობით და საფლავების ძარცვით ბევრი ადამიანი არის დაკავებული. ასე მდგომარეობაში მიიყვანა ქართულმა ოცნებამ ხალხი
უწევს ნაბიჯების გადადგმა, თუნდაც უდი ნაბიჯების გადადგმაა. ჩვენ არ ვამართლებთ არანაირად ამ ნაბიჯის გადადგმას ზოგადად, მაგრამ მოუწია ამ ადამიანს ამ ნაბიჯის გადადგმა, ვინა ამაში ყველაფერში დამნაშავე, რამ მიიყვანა ეს ადამიანი ამ მდგომარეობამდე. აი აქიდან უნდა დავიწყოთ საზოგადოებამ მსჯელობა, რომ რამ გამოიწვია, რომ ამ ადამიანმა ეს ნაბიჯი გადადგა. სასაფლაოს ქურდობის ფაქტებიც ხდებოდა, რომ ხდებოდა შავნელ 90-იანებში. ტივატო. მე მგონი ბრუნდებით ნელ-ნელა. იქითკენ მიგვათრევს ქართული ოცნება, რომ ზუსტად ის პერიოდი დაბრუნდეს. როგორც მოქალაქისთვის, როგორც გაზარალებულისთვის, მთავრესი პრობლემა არის ის, რომ მე ვხედავ ერთ ცუდ ფაქტს, რომ მსგავსი რამეები ხდებოდა 90-იან წლებში. და დაბრუნდით რა 30 წლის წინ, უკან დაბრუნდით. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმე მხოლოდ ქურდობის ფაქტზე აღწრა. უცხების ინფორმაციით გამოკითხვაზე ისპირებით დაიბარეს, რომლებაც მოპარული მეტალები ჩაიბარეს. თუმცა მათ მიმართ საქმე ამ დრომდე აღძრული არ არის.